საღამო მშვიდობისა. Როგორც წესი, ორი კვირის შემდეგ ტელეარხი 25-ის პირდაპირ ეთერი მედიცინის საათს ეთმობა. დღევანდელი ჩვენი ეთერი საინტერესო არამხოლოდ ჯანმრთელობის დაცვის კუთხითა, არამედ აქტუალურია საქართველოს დემოგრაფიული სურათის გათვალისწინებითაც. მომდევნო 1 საათის განმავლობაში რეპროდუქციულ პრობლემებზე გესაუბრებით. რა მიზეზები განაპირობებს უშვილობას და როგორ შეიძლება გადავჭრათ ოჯახში ახალი წევრის დაბადების საკითხი. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა სწორედ ეს არის. გადაცემის ფარგლებში ჩვენ ასევე ვისაუბრებთ სერვისის ხელმისაწვდომობაზეც. როგორ არის შესაძლებელი დაძლიოთ უშვილობა რაგზის გავლა ამისთვის საჭირო და რას ამბობენ ექიმები შვილის ხელოვნური გზით ყოლის უსაფრთხოებებზე. გადაცემის შეკითხვებს ქართულ ამერიკული კლინიკა რეპროარტი ბათუმის დამფუძნებელი ემბროლოგი ლიკა ჭყონია უპასუხებს. დაინტერესების შემთხვევაში დავეკეთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27-79-25. დიალოგის დაწყებამდე ვნახოთ ვიდეო რგოლი. Როგორც მსოფლიო ორგანიზაციები მოწმობენ სხვა გავრცელებულ დაავადებებთან ერთად მზარდია უშვილობი სტატისტიკაც. შეიცვალა მხოლოდ უშვილო ადამიანთა სქესი. თუკი წლების განმავლობაში უნაყოფობა ძირითადი პრობლემა ქალბატონებისათვის იყო, დღეს პრობლემა მამაკაცებში ჭარბობს. განასხვავებენ პირველად და მეორად უშვილობას. პირველადია უშვილობა, როდესაც სტაბილური სქესობრივი ცხოვრების განმავლობაში ქალბატონი ვერ ახერხებს დაფეხმძიმებას, ხოლო მეორეულია, როდესაც წინამორბედი ორსულების შემდეგ ქალბატონი აღარ ფეხმძიმდება. უშვილობის მიზეზს ბევრი ფაქტორი განაპირობებს, მათ შორის ყველაზე გავრცელებულია თანდაყოლილი დაავადებები, ენდოკრინული პათოლოგიები, წონა. მამაკაცებში უშვილობის მთავარი მიზეზი ვარიკოცელი, ასევე ჰორმონალური დარღვევები. უშვილობის გადაჭრის გზები თანამედროვე მედიცინაში მრავალფეროვანია. რეპროდუქციული ტექნოლოგიები დღეს საშუალებას იძლევა შვილის ყოლას დონორის კვერცხუჯრედით, სუროგაციის გზით, ინვიტრო მეთოდით და სხვა. მადლობა რომ მოგზენით ჩვენს გადაცემაში და პირველი ალბათ რითიც უნდა დავიწყო ჩვენი გადაცემა არის ის შეკითხვა არის იქნება ის თუ რა განაპირობებს უშვილობას გამოწვევი ძირითადი მიზეზები რა არის ამ შემთხვევაში ესეთ რა არის რეპროდუქციული მედიცინა შედარებით ახალგაზრდა დარგია და ძალიან სწრაფად ვითარდება განვითარებასთან ერთად გამომწვევი მიზეზების რაოდენობაც იზრდება ვიდრე და სამეცნიერო კვლევების ინტენსიურობა განაპირობებს ახალი და ახალი რაღაც გარკვეული დარღვევების აღმოჩენას და ამიტომ დღეისათვის ძალიან დიდია ეს სია რაც მე შემიძლია ახლა თქვენ ჩამოგითვალოთ რა შეიძლება განაპირობოს ამ ყველაზე უფრო გავრცელებული რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში მაშინ ისიც რა ისე ზოგადად თუ ვიტყვით არსებობს ესეთი რამ რომ ქალის შემთხვევაში მილების არარსებობა ან მილების გარკვეული დაავადებები რაც იწვევს უშვილობას. ეს ძალიან ზოგადი ფრაზები არის, იცით, კონკრეტულად რთული არის ამის ჩამოთვლა. მამაკაცის შემთხვევაში ერთი პერიოდი, ну, სულ ახლა ხანს დაიწყო სერიოზული კვლევები, ძალიან დიდი დაფინანსება აქვს დასავლეთის ქვეყნებში, უკვე მამაკაცის უშვილობის გამომწვევი მიზეზების კვლევებს. ამდე ხანს ესეთი ის იყო ტერმინი, ეს უღრანი ტყე არისო და ну, წელს ზარდია მამაკაცებში სტატისტიკა, ხო იზრდება უკვე, ვქოთ, უშვილო მამაკაცთა რაოდენობა. მე კეთოთ ერთ რაღაცას, რომ ჩემი დაკვირვებით, ალბათ 90-იანმა წლებმა, აი ამ ძიმო პერიოდმა, ძალიან დიდი დაღი დაასვა ჩვენ ახალგაზრდა მამაკაცებს და საკმაოდ მაღალი არის პროცენტი აი ამ პერიოდის მამაკაცებში. ამ პერიოდში ახალ აი მათ ბავშვობის პერიოდი ვისიც იყო 90-იანი. სტრესი ალბათ ფსიქოლოგიური მომენტი ყובה გარემო, ალბათ ამის გულისხმობა ეს ყველაფერი კი. რა პერიოდის შემდეგ უნდა ეჭოს წყვილმაგნებო ქალბატონმა ქმარმა მამაკაცმა რომ დედამ რომ ის არის უკვე უშვილო და უნდა მიმართოს ექიმს ვთქვათ 35 წლამდე ქალის შემთხვევაში ერთი წლის დაუცველი თანაცხოვრების პირობებში თუ არ მოხდა ორსულობა მან უნდა მიმართოს ექიმს 35 წლის ზემოთ, ალბათ 9 წლის შემდეგ მან უკვე უნდა მიმართოს ექიმს. ვირუსები არის თუ არა ერთ-ერთი მთავარი მაპროცირებელი უშვილობის, თქვათ, მთავარი არანაირად არ არის ვირუსები, ეს არის ცით რა არსებობს რაღაც გარკვეული ფესობრივი ცით გადამდანი დაავადები, რომელიც შეიძლება მილების რაღაც გარკვეული პრობლემების შექმნას, ასევე ანთებითი პროცესები, რომელიც გამოწვეული შეიძლება იყოს ასევე ვირუსული ინფექციებით, მაგრამ თავარი ნამდვილად არ არის. ანუ ამ ქალების ქალბატონების შემთხვევაში ვისაუბროთ მაშინ ჯერ აი მილების გაუვალობა ამ შემთხვევაში არის პრობლემა. როგორ ებრძვით თქვათ მე სპეციალისტები ამ დაავადებას, ამ პათოლოგიას თუ იცით რა სხვადასხვა მიდგომა არსებობს. ქირურგები რა თქმა უნდა უფრო მოყვარული არიან რომ მათ გააკეთონ ოპერაცია.
ეძახიან მილების პლასტიკას ან მილების გაწმენდას, რაც უფრო მცირე პროცენტი არის წარმატების ამ შემთხვევაში, ვინაიდან ერთი დიდი საფრთხეც თანსდევს ესეთ პროცედურას, ვინაიდან მილი ეს არ არის მარტივი გამტარი, ეს არის რთული ორგანო, რომელსაც აქვს გარკვეული ფუნქცია, რომ გაატაროს კვერცხუჯრედი და ემბრიონი და სპერმატოზოიდის შემდეგ ემბრიონი, და თუ მილს რაიმე დაზიანება აქვს და რაიმე ფუნქცია არის დარღვეული, დიდი შესაძლებლობა, ალბათობაა, რომ ემბრიონი მიემაგროს მილს და ამ შემთხვევაში მივიღოთ გარე ორსულობა, რაც სიცოცხლისთვისაც კი სახიფათოა. აი, მილების მკურნალობა ამართლებს იმ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ თანდაყოლილია, როცა შეძენილია, ვთქვათ ეს რაღაც მილების პრობლემა, ვთქვათ შემდეგ რაღაცა დაავადებამ გამოიწვია, ინფექციამ გამოიწვია და ასე შემდეგ, ვთქვათ შესაძლებელია უფრო მარტივი იყოს, მაგრამ თუ კი ეს თანდაყოლილი არის ეს მილების, იგივე ან სივიწროვენ გაუმტარობა, თუ აქვს ამას რაიმე მნიშვნელობა? არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. Two მილიარდი დაზიანებული, ის მილიარდი ხელის შემშლელი იმისთვის, რომ ქალმა მიიღოს სრულფასოვანი ორსულობა, და ეს არის ამოსაღები რეალურად, ეს მილი, თუ მასში არის ანთებითი პროცესი. Თუ განსხვავებული არის მედიკომ, რა თქმა უნდა, ჩვენ პაციენტებს ურჩევთ, რომ ესეთი დაზიანებული მილი, სადაც არის ანთებითი პროცესი, სითხოვანი, ხალს გარკვეული სხვადასხვა დაავადებების დროს, რომ ეს მილი იქნას ამოღებული, რომ შემდეგ ორსულობას არ შეგვიშალოს ხელი. როგორ ხდება უშვილობის მიზეზების დიაგნოსტირება? რა მეთოდები არის, რომ დავადგინოთ? ალბათ ეს არის შემდგომ უკვე ხელოვნური გზით შვილის გაჩენის პირობებში, ალბათ მნიშვნელოვანია ჯერ ვიცოდეთ, რა არის გამომწვევი უშვილობის მიზეზი. ერთი რამე მინდა გთხოვოთ, ხელოვნურს ნუ დაარქმევთ. ყველას თხოვ ამას, იმიტომ რომ ხელოვნური არ არის. ჩვენ ხელოვნურს ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, ეს არის ბუნებრივად, უბრალოდ ჩვენ აი წამალს რო დალევთ. არ არის ტერმინი, იცით, ეს რაღაც შემორჩენილია ხალხისთვის გასაგები ტერმინია, მაგრამ ეს უცდილო ფრეშ შევცვალო, ეს არის დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიებით უშვილობის მკურნალობა და ძალიან მინდა, რომ ეს ტერმინი იყოს დანერგილი. იცით რა, თქვენ შემეკითხეთ დიაგნოსტირებაზე, როგორ დიაგნოსტირება, იცით რა, ძალიან არ არის რთული. გარკვეულ თვალის დიაგნოსტიკა, ქალის ციკლის გარკვეულ დღეებში გარკვეული ანალიზების ჩატარება არის საჭირო და ამავე დროს ეხოსკოპიური კვლევები საკვერცხეებისა და საშვილოსნოსი და შეგვიძლია რომ დავსვათ დიაგნოზი. მამაკაცის შემთხვევაში სპერმის ანალიზი, თუ საჭიროა ჰორმონალური ანალიზები და პრინციპში შესაძლებელია დიაგნოზის დასახელება. ხშირია თუ არა შემთხვევები, როდესაც ვერ ხდება ამ გამომწვევი მიზეზის დადგენა და ვთქვათ ეს იწელება დროში ეს პროცესი? არსებობს ესეთი დიაგნოზი, გაურკვეველი გენეზის უშვილობა. ეს ალბათ იმიტომ არის, რომ ჯერ ყველა ხერხი, ყველა გზა დიაგნოსტირების არ არსებობს. ამიტომ ითვლება, რომ თუ არსებობს დიაგნოზი უშვილობის, გაურკვეველი გენეზის უშვილობა, აქ ინვიტრო განაყოფიერება და დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიები გაცილებით უფრო ეფექტურია, ვიდრე დალოდება და 10-20 წელიწადს და იმის თუ ოდესმე მოხდება თუ არა ორსულობა. მამაკაცებსაც შევეხოთ, საკმაოდ მზარდია, როგორ სტატისტიკა მოწმობს, უკვე უშვილო მამაკაცების რაოდენობა. ამ შემთხვევაში როგორ სვამთ დიაგნოზს და ვთქვათ მიზეზები რა ხდება გამომწვევი ამ უშვილობის გარდა იმისა, რომ ვთქვათ აი თაობის გასაგებია 90-იან წლებში, მაგრამ ახალგაზრდებშიც არანაკლებ არის ეს პრობლემა. იცით რა, მზარდი, უშვილობა დაახლოებით ესე არის 40% ქალის მიზეზით, 40% მამაკაცის, 20% შერეული მიზეზით. მამაკაცის უშვილობის გამომწვევი მიზეზი საკმაოდ ბევრია. ეს შეიძლება იყოს კრიპტორხიზმი, რაც არის სათესლე ჯირკვლის, როდესაც სათესლე ჯირკვალი არ არის თავის ადგილზე და ეს არის მუცლის ღრუში, ეს აუცილებელია ოპერაციის გაკეთება, იმიტომ ეს არა მარტო შულოსნობის, არამედ მისი სიცოცხლისთვისაც საფრთხეს წარმოადგენს. ანთებითი პროცესები, სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები, გენეტიკური პრობლემები, ეს ენდოკრინული ხასიათის დაავადებები თუ გვევლინება იმ მიზეზად აი უშვილობის გამომწვევს და რო კონკრეტულად რომელი ენდოკრინული დაავადებას შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამით შეიძლება უშვილობამდე მივიდეს ოჯახი? იცით რა, ბევრია ესეთი. იცით რა, ითვლება რომ ვთქვათ იგივე პოლიკისტოზური საკვერცხები, ხო? მაგრამ შმოვლადია
Story მიდგომით, story მკურნალობით არ არის აუცილებელი არც ქირურგიული ჩარევა, არც ინვიტრო განაყოფიერება, აუცილებელი, ზოგჯერ თუმცა კი გვიწევს ამის გაკეთება. Შესაძლებელი არის, რომ აი ახალგაზრდა გოგონებს, რომელსაც აქვს ბევრი ფოლიკული საკვერცხებში, მედიკამენტოზური მკურნალობით მათ თუმცა ქირურგიამდეც ხშირად მიდიან და არის კენტად დარჩენილი საკვერცხის შემთხვევაში, თუ ამდენად კარგავენ ისინი რისკებს, შანსებს, რომ იყოლიონ საკუთარი შვილი, ან პირიქით რჩებათ შანსი რო თქვათ გააჩინონ ჯანმრთელი საკვერცხის შენარჩუნების შემთხვევაში. იცით რა არის ნებისმიერი ქირურგიული ჩარევა არის რისკი. Როდესაც არ არის ეს მიზანშეწონილი და შესაძლებელი არის რომ სხვა გზითაც მოხდეს მკურნალობა, ქირურგიული ჩარევა მე ვთვლი რომ არ არის მიზანშეწონილი. Ბევრი გოგონა მინახავს პოლიკისტოზური საკვერცხეების ან ესეთი დიაგნოზი არის რაღაც პოპულარული ამ ბოლო ხანში მულტიფოლიკულოზი, უტარდებათ მათ ოპერაცია, კაუტერიზაცია არსებობს ეგეთი მეთოდი, რაც ახსნა რთულია, არ არის რთული, მაგრამ და ამ შემთხვევაში ხშირად გვინახავს, ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც რეზულტატს ვხედავთ და ძალიან ხშირად გვინახავს ასეთი გოგონები უშვილოდ დარჩენილი. Უშვილობის დიაგნოზის დასმისას რამდენად შეგიძლიათ განსაზღვროთ მკურნალობის მოსალოდნელი შედეგები და კითხვათ, მაგრამ ვიდრე პასუხი მიპასუხებდეთ, მაყურებელი გველოდება. საღამო უშვილობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. მოგესალმებით. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. საღამო უშვილობისა. მე მაინტერესებს ერთი შეკითხვის დასმა. გისმენთ? დიახ. ბრძანეთ. შეკითხვის დასმა ქალბატონთან. კაცის უშვილობა არის მყარი. 0%-ია უშვილობის შედეგი. ანალიზების შედეგი არის 0% თვითონებს. დიახ. გვეტყვის ამ თემასთან შეხსახეთ. დიდი მადლობა ზარისთვის. მე მგონი ცოტა რთულია მხოლოდ ამ ინფორმაციით განსაზღვრა. მაინც შესაძლებელია რაღაცა გარკვეული ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ადამიანებს. როდესაც ეაკულაცია არ არის სპერმა, ამ შემთხვევაში კეთდება სწორედ ჰორმონალური ანალიზები. ვაფასებთ მამაკაცის ენდოკრინულ სისტემას, ანდროლოგი ანუ მამაკაცის ექიმი აფასებს ანატომიურად მამაკაცის სასქესო ორგანოებს, ანუ კერძოდ სათესლე ჯირკვლებს და ამ თუ ანალიზები, ჰორმონალური ანალიზები და ასევე შეფასება ექიმის გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვივარაუდოთ, რომ ჩვენ შევძლებთ, რომ ოპერაციით ავიღოთ სპერმა, მაშინ კეთდება სათესლე ჯირკვლიდან ან დანამატიდან სპერმის ასპირაცია და შემდეგ უკვე ბევრი ბავშვები იბადებიან, ჯამრთელი და კარგი. მოგეთ აქვს შანსი ამ ოჯახს ატყობა. რა თქმა უნდა, გამოკლებია ჩასწერები. და ჩვენ საუბრობდით დიაგნოზის შემდგომ მოსალოდნელ შედეგებზე, რამდენად შეგიძლია განსაზღვროთ წინასწარ, რა შედეგი შეიძლება დასრულდეს ამ თუ იმ დიაგნოზის პირობებში მკურნალობა. კი, შეგვიძლია, იმიტომ რომ არსებობს სტატისტიკა, ჩვენც გვაქვს ჩვენი მონაცემები სტატისტიკურად დამუშავებული. ახლა წარდგენილიც კი გვქონდა ამერიკის რეპროდუქციული მედიცინის ასოციაციის კონგრესზე, ჰონოლულუში, ჰავაიზე ჩვენი მონაცემები და ეცეთ როგორ არის, ასაკი არის, ქალის ასაკი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, უშვილობის დიაგნოზი, ხანგრძლივობა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ქალის ასაკი, თქვათ 30 წლამდე ასაკის ქალებში მიუხედავად დიაგნოზისა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 60%-ამდე გვაქვს რსულობა. და შემდეგ უკვე ეს ასაკობრივი ჯგუფების და მიხედვით იკლებს რსულობის სიხშირე. მაგრამ დღესდღეობით ახალი თანამედროვე მეთოდები, რომელიც გაჩნდა, ასე ვთქვათ, რომ დამხმარე რეპროდუქციული მეთოდები, ეს არის მაგალითად პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგი, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ ემბრიონების ქრომოსომული რაოდენობა იქნეს შეფასებული და ქალებს, 40 წელს გადაცილებულ ქალებს, რომელსაც ჩვენ ვეუბნებით, რომ 10% გაქვს შანსი, რომ იყოს რომ მივიღოთ ორსულობა და 10%-დან 50% არის მოშლის შანსი. ჩვენ ახლა პირიქით ვეუბნებით 50% გაქვთ ორსულობის შანსი და 10% რომ მოხდეს მოშლის. სასიამოვნოა, ძალიან მორიგი. ხო, კი ბატონო, მე დავა. მორიგი მაყურებელი გველოდება. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. ტელევიზორს ჩაუწიეთ თუ შეიძლება და გამარჯობათ. მე მაინტერესებს ასეთი რაიმე. ტელევიზორს ჩაუწიეთ თუ შეიძლება და მე მაინტერესებს
ხავს ერთი შვილი და ერთი შვილის შემდეგ აღმოჩნდა ჰიპოფიზის ადენომა. ეყოლება მეორე შვილი თუ არა? დიდი მადლობა. ასაკის აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა? არა, ასაკი ახალგაზრდა, უბრალოდ ანალიზები არის აუცილებლად გასაკეთებელი და იმის დამიხედვით შესაძლებელია შემდეგ რჩევის მოცემა, იმიტომ რომ ასე ზეპირად ცოტა რთული არის, ამას დიაგნოზი არ ნიშნავს უშვილობას. დიდი მადლობა ზარისთვის, იმედია დავაკმაყოფილე თქვენ შეკითხვა, ამიტომ გირჩევთ მიმართოთ სპეციალისტს, თქვენ გაქვთ შანსი. მოგცანდით და გავაკეთოთ ან შევაფასოთ თქვენი რეპროდუქციული სისტემა და შემდეგ უფრო იოლი იქნება ამ კითხვაზე პასუხისგაცემა. დიდი მადლობა. უშვილობის მიზეზი შეიძლება გახდეს თუ არა მომწიფების ასაკში მიღებული თქვა სხვადასხვა დაავადებები, რომ ან პათოლოგიები, გამოვლინებები, რომელსაც თავის დროზე მშობელმა უკვე არ მიაქცია ყურადღება და გართულ და ჩამოყალიბდა უკვე პათოლოგიად და ამდენად აქტუალურია ეს საკითხი. იცით რა არის, ხა თქვენ რომ ამას ამბობდით, გამახსენდა ბაყურა. ბაყურა იწვევს უშვილობას, თუ არის გართულებული, თქვათ, ეს ჯირკვლების ანთებით. ამ შემთხვევაში მშობელმა აუცილებლად უნდა მიაქციროს ყურადღება ვაჟს და აუცილებელია მკურნალობა. და ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ გადაარჩეს მამაკაცი აზოოსპერმის დიაგნოზი. ასევე, რა თქმა უნდა, რაც გითხარით, კრიპტორხიზმი, ეს ადრეულ ასაკში, ეს ტლამდე ასაკში ჯობია ამ ოპერაციის გაკეთება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც შესაძლებელია, რომ სწორად ჩამოყალიბდეს რეპროდუქციული ფუნქცია თუ არა და ხოდი კარის გოგონებში განსაკუთრებით ციკლის დარღვევა, თქვათ, არასწორი გოგონების ციკლის დარღვევა, იცით, ეს ძალიან არასწორი არის ამის მკურნალობა თუ არ არის ძალიან სერიოზული დარღვევა, იმიტომ რომ ყველა გოგონას რომ 18 წლამდე ციკლი აქვს არეული. ამის მკურნალობა თუ სერიოზული გენეტიკური ჰორმონალური ენდოკრინული ცვლილებები არ არის, არ არის მისა შეწყვეტილი. ხო, მაყურებელი გველოდება, ქალბატონელი და ჩვენ ისევ გავაგრძელებთ საუბარს. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. საღამო მშვიდობისა. ბრძანეთ. მიესალმები თქვენს. ასეთი შეკითხვა მაქვს. დიახ. ორი წელია მოყვანილი მყავს რძალი. ხო და არ ხდება ორსულად. ჩემი შვილი არის იყო ორი ომის მონაწილე, აგვისტოს ომის მონაწილე. მაინტერესებს რამე თუ შეიძლება რომ დაფინანსება რამე გაუკეთე, იყოს ოპერაციას ეუბნებიან და ამაზეო დაფინანსება არ არსებობს, არის ვეტერანი ომის. ხო, ცოტა გადავედით. ის ოპერაციას ეუბნებიან. რა ოპერაციაზეა საუბარი, ქალბატონო? ოპერაციას ეუბნებიან, რაღაცა მილებისო გადანასკვა გაქვსო, რაღაც სტრესი აქვს მიღებული, ახ ომში იყო. იმას ერახში იმყოფებოდა, ჯარში მუშაობდა. ხო და ომში იყო, ახლა არის ომის ვეტერანი და რო მივიდა და ფინანსებაზე ქვეყნის წამლები უნდა, რაღაც ოპერაცია უნდა, რაღაცა იგი გაქვსო განანასკნელიო, რაღაცა იგიო, რა ვიცი. დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის. ანუ რა გადანასკვაზე შეიძლება იყოს საუბარი? ნუ სტრესი რომ არის განმაპირობებელი, ვთქვათ, რომ უშვილობის, ამაზე ვთქვათ სპეციალისტები თანხმდებით, მაგრამ ამას ქირურგია რამდენად შველის? იცით რა, რაც შეიძლება იგივე სიტუაცია, რაც წინა პაციენტის შემთხვევაში, ალბათ შესაძლებელია აზოოსპერმია და უთხრეს რომ შესაძლებელია სპერმის მიღება ოპერაციული გზით. მე ესე ვფიქრობ, რაც შეეხება დაფინანსებას, იცით რა, ვერ მივცემ ესეთ კონკრეტულ რჩევას ადამიანს, მაგრამ ყოლია პაციენტები, რომლებიც დააფინანსა ჯანდაცვის სამინისტრომ, რომლებიც დააფინანსა მერიამ, გამგეობამ, რა ვიცი, ეს ძალიან ინდივიდუალურია და რთული სათქმელია. ჰორმონების ნაკლებობაზე ვსაუბრობდით ჩვენ აი მამაკაცებში. აი ამის მკურნალობა ხდება, რომ თქვათ მამაკაცი გახდეს, აგნებავთ ქალბატონი, თქვათ რეპროდუქციული უფრო, თქვათ როდესაც აქვს ჰორმონალური ნაკლებობა, ეს ვერ გამოიმუშავებს საჭირო რაოდენობის ჰორმონს იმისთვის, რომ იყოლიო შვილი, თქვათ ამ შემთხვევაში. მოდი ესე ვთქვათ, ჰორმონი არის ძალიან ბევრი. ესე არ არის, ერთი ჰორმონის ნაკლებობით არ ხდება რაიმე უშვილობის წარმოქმნა, ხო? რომ გააჩნია რა ჰორმონების დარღვევაზე ვსაუბრობთ. მამაკაცის უშვილობას რაც შეეხება, ეს არის ძალიან რთული საკითხი. ძალიან ხშირად ქონია შემთხვევა, როდესაც მამაკაცს მკურნალობენ ჰორმონებით არასწორად, 20 წელი გადის,
მას არანაირი ცვლილება არ აქვს და ამასობაში ქალი ხდება უშვილო, იმიტომ რომ მას ასაკი ემატება იმდენად, რომ მას აღარ შეუძლია თავისი კვერცხუჯრედები შვილი გააჩინოს. ეს კიდე გიმეორებ, ჯერჯერობით არის საკმაოდ რთული პოზიცია მამაკაცის მკურნალობა. ჩვენს და ეცეთ არის, ეს არის მთელი დასავლეთის პრობლემა. არა, პრობლემის გარდა არა. შეთანხმდნენ ანდროლოგები და რეპროდუქტოლოგები, რომ როდესაც ჩნდება მამაკაცის პრობლემა, იქ უნდა გამოყენებული იქნას დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიები, რათა წარმატებულად და უფრო სწრაფად იყოს მიღწეული ორსულობა. მკურნალობა ჰორმონალური პრეპარატებით ძალიან საფრთხილოა, ძალიან რთულია, ხშირ შემთხვევაში პირიქით რეაქცია გვაქვს და მამაკაცი ხდება აზოოსპერმით, აზოოსპერმია ვითარდება და ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო რთულ საქმესთან გვაქვს საქმე, პრობლემასთან გვაქვს საქმე, იქ შეიძლება ოპერაციითაც კი ვერ მივიღოთ სპერმა. რა ასაკის პაციენტები მოგმართავენ ძირითადად ამ უშვილობის მიზეთ, აი რა ეტაპიდან იწყება, ეს არის თქვა 20-25 წლამდე ქალბატონები, 25-დან ზემოთ 40-ის შემდგომ? ისე რა არის, სამწუხაროდ არის ესეთი გაბატონებული აზრი, რომ ჯერ ინვიტრო არ მჭირდება. რას ნიშნავს ჯერ ინვიტრო არ მჭირდება? ბოლო შანსია ინვიტრო ძალიან რთული წარმოსადგენია, შემთხვევით ძალიან რთულია ამის ახსნა, იმიტომ რომ როდესაც ქალს უკვე აღარანაირი რეზერვი არ გააჩნია, აღარანაირი ინვიტრო მას არ შვებს და სინამდვილეში 20 წელი პაციენტის კურნალობა და შემდეგ ინვიტროზე გაშვება, როცა მას უკვე აღარაფერი არ შველის. ასაკი სხვადასხვა, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებიც მოდიან, გვირჩევნია რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა მოდიოდეს, იმიტომ რომ უფრო იოლია მათთან რეზულტატის მიღწევა, ვიდრე ასაკოვანი ქალებს. ასაკში ან ამასაც აქვს თავისი მნიშვნელობა. ძალიან ყველაზე დიდი მნიშვნელობა ქალის ასაკში. ჩვენ პირველ ბლოკისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, უკვე რა მეთოდები არსებობს, ვთქვათ, შვილის ყოლის, მომდენო ბლოკში გავაგრძელებთ საუბარს. დრო არ რეკლამაზე გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. ისარგებლე ელთ კომპანის ავტოსესხით, შეცვალე ძველი ახლი და მიიღე ავტოდაზღვევა საჩუქრად. გაეცანი ჩვენს პირობებსაც და გააკეთეთ გონებრული არჩევანი. სიახლე რიკო კრედიტში. სალომბარდო სესხები 1.5%, ხოლო იპოთეკა 2%. რიკო კრედიტი. დარბაზი ალექსანდრია გთავაზობთ საქორწინო და საბანკეტო მომსახურებას. დარბაზი 700 პერსონაზე, გამოცდილი მომსახურე პერსონალი, დახვეწილი დიზაინი, ქორწილის ორგანიზება, ქორწილის გალამაზებისთვის ყველა საჭირო ინვენტარი, ხელის მოწერის ცერემონია, საქორწინო ბანერი სასურველი დიზაინით, ორიგინალური ფოტო გადაღება, სტუდიური ფოტოსესია, ხმისჩამწერი სტუდიის მომსახურება, მუსიკალური ბენდებისა და ცნობადი სახეების მოწვევა, ქართული და თანამედროვე ცეკვის ქორეოგრაფია, ფლეშმობი, სიურპრიზი საყვარელ ადამიანს, დიჯეი პროგრამა, პროფესიონალური ფეირვერკი. გადაიხადეთ თქვენი საოცნებო ქორწილი ალექსანდრიაში. ქართული წარმოება და ქართული პროდუქცია. კომპანია Dar Capitali სამრეწველო და საყოფაცხოვრებო პროდუქციის ფართო არჩევანს ამზადებს. წარმოების მაღალი ხარისხი დამოწმებულია ლაბორატორიულად და მინიჭებული აქვს სერტიფიკატი. ააშენე და მოაწყვე Dar Capitalთან ერთად. ბათუმი, შანიძის 5. ჯორდანიას ინსტიტუტი გთავაზობთ ქალისა და მამაკაცის უშვილობის და რეპროდუქციული დარღვევების სრულყოფილ გამოკვლევასა და მკურნალობას. დახვეწილი ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილ ლაბორატორიაში, ექოსკოპიას, ბოლუსონის და Samsung A30-ის გამოყენებით, საშვილოსნოს მილების გამტარიანობის დადგენას ციფრული რენტგენის გამოყენებით, მოზარდ და გინეკოლოგიას, გინეკოლოგიურ, ზოგად და ჭარბი წონის კორექციას ენდოსკოპიური ქირურგიის გამოყენებით, ხელოვნურ განაყოფიერებასა და მასთან ასოცირებულ თანამედროვე გენეტიკურ კვლევას. Liberty Bank-ი გთავაზობთ სალომბარდე სესხს ყველაზე მაღალი შეფასებით და ყველაზე დაბალი საპროცენტო სარგებლით საქართველოში. ინფორმაციისთვის დარეკეთ 245-55-00. აჭარის განათლების ფონდი აგრძელებს მიღებას უცხოენებისა და კომპიუტერის შემსწავლელ უფასო კურსებზე ქალაქ ბათუმსა და აჭარის ყველა მუნიციპალიტეტში. სმენელად მიიღება საქართველოს მოქალაქე 18 წლის ასაკიდან. პროგრამა ითვალისწინებს ინგლისური, ფრანგული, გერმანული, თურქული და რუსული ენების უფასო შესწავლას. დღემდე არსებულ სწავლების სამ საფეხურს დაემატა სწავლების მეოთხე საფეხური, რომლის დასრულების შემდეგ სმენელი ხდება ენის დამოუკიდებელი მომხმარებელი. ფონდში გახსნილია TOEFL-ის გამოცდებისთვის მოსამზადებელი უფასო კურსი. სმენელები წინასწარ გაივლიან შესარჩევ ტესტს და გასაუბრებას. ისწავლება საინფორმაციო ტექნოლოგიები და კომპიუტერული პროგრამები.
სმენელები უზრუნველყოფილი იქნებიან სასწავლო ლიტერატურით. აირჩიეთ განათლების ფონდი თქვენი უწყვეტი განათლებისთვის. პროექტი ხორციელდება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით. კომპანია დოლგოლეთ ბიოქ თავაზობთ უნიკალურ სამკურნალო საშუალებებს. ბალზამი ალტაიას ათმაგი ძალა, კრემი ეფექტუმი, ბალზამი პრომიოდი და ზეთი ჟიბიც. ეს არის იმ ეფექტური პრეპარატების ჩამონათვალი, რომლის საშუალებითაც თქვენ შეძლებთ უმტკივნეულოდ გააგრძელოთ ცხოვრება. მკურნალობის ეფექტურობა საკუთარ თავზე ასეულობით ადამიანმა გამოცადა. მაწუხებდა ნევროზი, მაღალი წნევა, საცხრების ტკივილი. დავიწყე მიღება პრეპარატი ალტაიას ათმაგი ძალა. ცნება დამირეგულირდა, ნევროზის გამიარა და მომეხსნა სახსრების ტკივილი. მუხლები ძალიან ტკიოდა, დავდიოდი ჯოხით, ეხლა ჯოხით არ დავდივარ, თავისუფლად დავდივარ და ხნესაც გამოვიყურები. პრეპარატები გაიყიდება 18 ნოემბერს, შემდეგ მისამართებზე. ბათუმი, ყაზბეგის 15, 10-დან 12 საათამდე. ქობულეთი, აღმაშენებელი 388, 13-დან 14 საათამდე. ოზურგეთი, იოანე პეტრიწის პირველი. 11-დან 12 საათამდე. ავეჯი სალონი დეკორ პლუსი გთავაზობთ მაღალი ხარისხის, დახვეწილი გემოვნების, თანამედროვე და კლასიკური სტილის საძინებლებს, სამეულებსა და რბილი ავეჯის კუთხურ მოდელებს. დეკორ პლუსში შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა ფერისა და ზომის სამზარეულოს გარნიტურები. მაღაზიაში მოქმედებს 1% განვადება. ერთად შევარჩიოთ ავეჯი თქვენი ინტერიერისათვის. ბათუმი, დაბა ხელვაჩაური, თვითონ ხალვაშის გამზირი 326. ტელეფონი 21-88. მრავალსართულიანი სახლი ზღვის სანაპიროდან 150 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, 500 კვადრატული მეტრის ტყეპარკი და უფასო საკუთარი ავტოსადგომი. ისარგებლეთ 1% განვადებით წინასწარი შენატანის გარეშე. შეიძინეთ ბინა ბათუმში თვეში 1000 ლარიდან. სახლს გააჩნია XPS, ბოდა ჰიდროიზოლაცია. მინიმალური ფართი 50 კვადრატული მეტრიდან იწყება. სურველებს შეუძლიათ შეიძინონ ბინა უკვე დასრულებულ სახლში. 1 კვადრატული მეტრის ფასი $400-დან იწყება. მისამართი ბათუმი ინასარი ის რვა. ტელეფონი 599 27 27 27. სიახლე რიკო კრედიტში. სალომბარდო სესხები 1.5%, ხოლო იპოთეკა 2%. რიკო კრედიტი. სალომბარდეს ესხები 2%-ად ჯარიმის გარეშე გადახდის უნიკალური გრაფიკით. გაიცანეთ ჩვენს პირობებსაც და გააკეთეთ კონიბრული არჩევანი. სარემონტო მასალების მაღაზია ტაქსელი ოცნების სახლი. გთავაზობთ 200-მდე სახეობის შიდა და გარეკარებს. ნესტგამძლე მაგნეზიუმ ოქსიდის ფილებს, კვარცის, გრანიტის, მარმარილოსა და კერამიკულ ფილებს, ეკოლოგიურად სუფთა უმაღლესი ხარისხის დიოს საღებავებს, ლამინირებულ პარკეტს, წყალგაყვანილობისა და სააბაზონოს მოწყობილობებს და სხვა სამშენებლო მასალებს. დაბალი ფასები, ხარისხიანი პროდუქცია და ხარისხიანი სერვისი. მოიწყეთ თქვენი ოცნების სახლი ჩვენი მასალებით. ოცნების სახლი, ბათუმი, აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 20, პუშკინის 27, აღმაშენებლის 58, ტელეფონი 577-200-300. საუკეთესო ფასად $480-დან საუკეთესო ადგილზე ბინა ბათუმში. 43-დან 78 კვადრატულ მეტრამდე ბინის ფართობი თქვენ თვითონ შეგიძლიათ აირჩიოთ და მშენებლობის დასრულებამდე სურვილისამებრ გადადიხროთ. გაითვალისწინეთ, ჭერის სიმაღლე 3 მეტრი და 30 სანტიმეტრია. ბინას ექნება საკუთარი ავტოფარეხი, ეზო ბავშვთა გასართობი ატრაქციონებით, სკვერი დასვენებისთვის და რაც მთავარია, ის ზღვიდან სულ რაღაც 400 მეტრითაა დაშორებული. ჩვენ შეგიწყობთ ხელს თქვენი უკეთესი მომავლის მოწყობისათვის. MGM Group-ი. ჩვენთან ურთიერთობა თქვენი მომავლის გარანტია. 574-320-03-03. 574-316-02-02. სიახლე რიკო კრედიტში. სალომბარდოს ესხები 1.5%, ხოლო იპოთეკა 2%. რიკო კრედიტი. Elt Company ვალუტაში დანაზოგზე გთავაზობთ უპრეცედენტოდ მაღალ საპროცენტო საფერეულს 14%. მიიღე მეტი, ვიდრე სხვაგან.
მედიცინის საათი განაგრძობს მუშაობას გადაცემის მეორე ნაწილში უშვილობის დაძლევის ხელოვნურ შესაძლებლობებზე გესაუბრებით. რა მეთოდებია ყველაზე პოპულარული და წარმატებული ემბრიოლოგიაში მედიცინის თანამედროვე მიღწევებზე, რეპროარტი ბათუმის დამფუძნებელი ემბრიოლოგი ლიკა ჭყონია გესაუბრება. თუ კი გაქვთ ინტერესი თემის ირგვლივ და გსურთ გაიგოთ იმაზე მეტი, ვიდრე იცით, დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25. გავაგრძელებ ქალბატონო ლიკა საუბარს. ხელოვნური განაყოფიერების რა მეთოდებია გავრცელებული ყველაზე მეტად საქართველოში და რომელ მოდელზე უფრო მოთხოვნა რა მეთოდს? ისეთ რა არის დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიები, ეს არის ინვიტრო განაყოფიერება, ინტრაციტოპლაზმური სპერმის ინექცია, ემბრიონის ბიოპსია, პრემპლანტაციური გენეტიკური დიაგნოსტიკა, სპერმის ასპირაცია საცეცხლე ჯირკვლიდან და დანამატი. ეს ყველა მეთოდიკა საქართველოში არის დანერგილი, ძალიან წარმატებულად ხორციელდება ჩვენს კლინიკაში და სხვა კლინიკებშიც დანერგილია. რა თქმა უნდა, ყველა არა, ემბრიონის ბიოპსია საკმაოდ ახალია და პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგი და დიაგნოსტიკაც. რა ვიცი, ეს არის ის ცირე ჩამოთვალე ჩემლეგი. კი ბატონო, ჩვენ ინვიტროზე საუბრობდით რეკლამის დაწყებამდე, ამას დაუბრუნდებით აუცილებლად, მაგრამ ჯერ მაყურებელი გველოდება. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ გაითიშა ზარი სამწუხაროდ. ხო, რას გულისხმობს ინვიტრო მეთოდი და რაში მდგომარეობს მისი უპირატესობა? ინვიტრო განაყოფიერება თავდაპირველ ინვიტრო განაყოფიერების გამოყენებით უშვილობის მკურნალობა პირველ რიგში თავდაპირველად დაიწყო იმ ქალებში, რომელსაც მილები არ გააჩნდათ. და პირველი ბავშვი დაიბადა 1978 წელს ინგლისში. პროფესორი რობერტ ედვარდსი იყო ავტორის საერთოდ ამ მეთოდის ადამიანზე უშვილობის მკურნალობის ადამიანის უშვილობის მკურნალობისათვის გამოყენების ავტორი და პატრიკ სტეპტო ექიმი, ისეც ინგლისელი, და მათი ეს არაჩვეულებრივი შრომის შედეგად დაიბადა პირველი ბავშვი ელზა ბრაუნი, რომელსაც ახლა შეეძინა, ახლა თავისით შეეძინა ყოველგვარი დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე შეეძინა ბავშვი და ეს მეორე სენსაცია იყო ჩვენთვის. და ინვიტრო განაყოფიერება გულისხმობს ქალის ორგანიზმიდან გამოღებული კვერცხუჯრედის და მამაკაცის სპერმატოზოიდის, შეიძლება ცოლქმრის გამეტებზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი კვერცხუჯრედის სპერმატოზოიდზე, მათი შერწყმით მიღებული ემბრიონის. ოღონდ აქ დავამატებ, რომ ჩვენ განაყოფიერებას არ ვაკეთებ, ჩვენ მხოლოდ მათ ვაახლოვებთ. ეს ჩვენს ძალებს აღემატება განაყოფიერება. მიღებული ემბრიონი შემდეგ გადადის კვლავ ქალის ორგანიზმში და ხდება, მივიღებთ ორსულოს უფრო ხშირ შემთხვევაში. მაყურებელი გველოდება და ჩაუღმავდებით ამ თემას. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. მოგესალმებით. საღამო მშვიდობის. მაინტერესებს ჩემს დასუთხეს ესეთი რაღაცა, რომ დიახ, გისმენთ. გაგძელეთ. ანუ იქით რა გვაინტერესებს, ნიუზი არის პოლიპი და გვითხრეს ჰისტეროსკოპია ან ლაპარასკოპია, ზუსტად მე არ ვიცი და თქვენ წელან აღნიშნეთ, რომ არ არის საჭირო ეს ქირურგიული ჩარევაო და აბა რა უნდა გაკეთდეს ამ შემთხვევაში? არა, მილთან პოლიპთან დაკავშირებით მე არ მითქავს ქალბატონო, როდესაც არის პოლიპი, ჯობს გაიკეთოს ჰისტეროსკოპია, ალბათ ეს იყო რეკომენდაცია, რომ იყოს პოლიპი მოცილებული, იმიტომ რომ ეს ხელს შეუშლის ორსულობას. ეს სხვა, იცით, სხვადასხვა დიაგნოზის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ზოგ შემთხვევაში საჭიროა ქირურგიული ჩარევა, ანუ ეს არ არის ესეთი ინვაზია სერიოზული ჰისტეროსკოპია, მაგრამ ამ შემთხვევაში საჭირო არის. მადლობთ. დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიებით გაჩენილ ბავშვების შემთხვევაში ხშირია აი ტყუპების დაბადების შემთხვევები და რამდენად უქმნის ეს საფრთხეს როგორც დედას, ასევე ნაყოფს ან ნაყოფებს? ისეთ რა მეთოდიკების განვითარებამ ის საფრთხე შექმნა, ნუ განვითარდა რა, განვითარდა ის ხსნარები, რომელსაც ვიყენებთ, განვითარდა ის მედიკამენტები, რომელსაც ვიყენებთ, ამიტომ რეზულტატი უფრო გაიზარდა, ემბრიონები უფრო მეტად, ემბრიონებს მეტი შესაძლებლობა გაუჩნდა, რომ მოხდეს იმპლანტაცია, ამიტომ გაჩნდა მეტი ალბათობა მრავალნაყოფიანი ორსულობისა. სწორედ ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ისეთი უსაფრთხო მკურნალობა ჩაუტაროთ პაციენტს, რომ მას მხოლოდ ერთნაყოფიანი ორსულობა ქონდეს ხშირ შემთხვევაში, ამიტომ ნებისმიერი უფრო მეტნაყოფიანი ორსულობა, ორნაყოფიანი ორსულობაც კი ეს არის საფრთხე როგორც ბავშვების ჯანმრთელობისთვის, ასევე დედის ჯანმრთელობისთვის, ამიტომ დღესდღეობით მთელი მსოფლიო გადასულია იმ მკურნალობის მიმართულებაზე, როდესაც ყველა ვცდილობთ, რომ მივიღოთ ერთნაყოფიანი ორსულობა. და ეს
ერთი ემბრიონის ან მაქსიმუმური ემბრიონის გადატანა ქალის ორგანიზმში არამც არამცირებს ოფსურის შანსს. ხო, თუმცა ხშირად გვესმის, რომ აი რამოდენიმე სათავსებენ, რომ შეიძლება ექედა მხოლოდ ერთი განვითარდეს და ანუ ეს არის ესეთა მე რომ როდესაც ესეთი რამ მესმის, მე უკვე ვიცი ის კლინიკა როგორი განვითარების და როგორი ხარისხის მუშაობა მიდის. მადლობა. მაყურებელი ყავს თუ არ ვწდები ხაზზე, საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. შეგიძლიათ ასვეთ შეკითხვა? საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. ჩემს შვილს ჰქონდა საკვერცხი შესივება. ასე შეკითხვა მაქვს, შეუსივდა ერთი საკვერცხე. ბრძანეთ ქაბატონ. შემდეგ გადაურჩით ქირურგიულ ჩარევას და რამდენი რისკები და თქვენ გულისხმობთ საკვერცხეზე ოპერაციის შემთხვევაში რა რისკები არსებობს? რამდენად უსაფრთხოა? მადლობთ ძალიან. მოათვარა შემდეგი გამოკვლევები. არა, გადაურჩით ჩვენ ქირურგიულ ჩარევას. აი, შვილის ყოლის პრობლემა აქვს ქალბატონო? კარგი, დიდი მადლობა. დისკები როგორია და გამოკვლევები საჭიროა თუ არა? ჯერ არ ყავს მეუღლე. აა, გასაგებია თქვენი შეკითხვა. დიდი მადლობა. მოკლედ აქვს პრობლემები შესიება, ვთქვათ, გრძოდებულ საკვერცხეებზე და აქვს თუ არა მომავალში იმის საფრთხე, რომ ვთქვათ, შესაძლოა შვილი არ გაუჩნდეს. სავარაუდოდ ეს ინტერესია ქალბატონს. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ საკვერცხის შესიება რას ნიშნავს ჩემთვის ცოტა რთულად გასაგებია. შეიძლება ლაპარაკი არის ასევე სწორედ პოლიკისტოზურ საკვერცხეებზე, არ ვიცი, ცით რა თქმა უნდა, ანალიზები აუცილებლად გასაკეთებელია, აუცილებლად ექიმი უნდა ნახოთ და ისოს დიაგნოზი. ახალგაზრდა გაუთხოვარ ქალებსაც კი შეიძლება რომ აი ეს გადიდებული საკვერცხები როგორც ხვდები ალბათ არის მაინც უფრო პოლიკისტოზურ საკვერცხებზე საუბარი. რა თქმა უნდა ოპერაციას არ გირჩევთ, რა თქმა უნდა არსებობს მედიკამენტოზური მკურნალობის გზები და აუცილებელია მოგზანდით ჩვენთან, გაგიკეთებთ, გაუკეთებთ ბავშვს ანალიზებს და გირჩევთ როგორ წარმართოთ მისი შემდგომი. არსებობს განაყოფიერება დონორის კვერცხუჯრედით, ეს რა შემთხვევაში ხდება, ვთქვათ, როდის ურჩევთ აი ამ რეკომენდაციას წყოლს? იცით რა არის, სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ მაღალი პროცენტი არის დონორის კვერცხუჯრედების გამოყენების და ეს განპირობებული არის ალბათ იმ დაზიანებული ჯანმრთელობით და იმ დაგვიანებული მომართვიანობით, რომელიც არსებობს საქართველოში. 40 წელს გადაცილებული ქალების უმეტესობა უკვე საჭიროებს დონორის კვერცხუჯრედის გამოყენებას. ასევე არსებობს ესეთი დაავადება, საკვერცხების ნაადრევი განდლების სინდრომი, როდესაც ახალგაზრდა გოგონებში ვითარდება მენოპაუზა. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რეკომენდაცია არის საკვერცხების დონორი, კვერცხუჯრედების დონორი. ერთი დონორების გამოყენების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ორსულობის ძალიან მაღალი შანსი არსებობს. ჩათვალეთ, რომ 48 წლის ქალიც კი, რომელიც გამოიყენებს დონორის კვერცხუჯრედს, მას ისეთივე შანსი აქვს ორსულობის, როგორც თქვათ, იმ დონორის ასაკობრივ ჯგუფს აქვს. ანუ საკმაოდ გამართლებული და წარმატებული. ორსულობის წარმატებული. თქვათ, გენეტიკური მახასიათებლები კვერცხუჯრედში თუ ახდენს გავლენას, როგორი იქნება? ან გენეტიკურ ფაქტორზე ჩვენ საუბრობთ ქალბატონებში, თქვათ, შეიძლება გადმოვიდეს თუ არა ეს გენით უშვილობის პრობლემა და ამ შემთხვევაში ეს შეიძლება თუ არა ამ სპერმატოზოიდებზე აისახოს რაღაც ამ კუთხით, არ იყოს ჯანმრთელი, იმიტომ რომ მას აქვს გენეტიკურად მოსდევს ეს და ამ შემთხვევაში თუ ხდება განკურნება? იცით რა, როდესაც გამოიყენება დონორის კვერცხუჯრედი, მე თუ სწორად მივხვდი, თქვენ გულისხმობთ იმას, რომ ბავშვს გადაეცემა, რა თქმა უნდა, დონორი ქალის გენეტიკა. დიახ. როდესაც მამაკაცის უშვილობაზე საუბრობთ, თქო ეს იყო შეკითხვა ალბათ, მამაკაც თუ აქვს პრობლემები რეპროდუქციული სისტემის, ეს შესაძლებელია, თეორიულად ასე არსებობს, რომ ბავშვსაც გამოუშავდეს, მამაკაც ბავშვს. და
დედიდან არ გადადის შვილზე ამ შემთხვევაში ეს გენეტიკური ფაქტორი დონორს გულისხმობთ დედა რომელი არის მიმღები დედა მიმღები დედა არაფერ შუაში არ არის გენეტიკური ვერ პოვებს გავლენას ანუ არა ეს მატარებელი არის გენეტიკა არის მხოლოდ იმ მაგრამ იკვებება იზრდება ნაყოფი და კი უბრალოდ ეს გენეტიკა არ არის ეს არის უბრალოდ მუცლად ყოფნის პერიოდში ჩვეულებრივად ბავშვი არის დედის ორგანიზმში და ეს მისთვის დედა არის ის აღიქვამს რას როგორც დედას და არის ძალიან ბედნიერი ამით დიდი მადლობა მაყურებელი გველოდება საღამშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ ეს მაინც ესეც მარს ოქიანი სასულოსნო და ეს თუ არა ეს უშვილობა დიდი მადლობა ეცეთ რა ძალიან საინტერესო დამთხვევა დღეს კლინიკაში სამი ესეთი პაციენტი ყავდა რომელსაც ну საბარავდოთ აქვს ორქიანი სასულოსნო ეცეთ რა არის ალბათ არის საჭირო დადგენა ზუსტად ორქიანი სასულოსნოა თუ რა ხდება თუ ეს თქვენ დადგენილი გაქვთ ну გას გარკვევა არის ამისი საჭირო და იმის შემდეგ არის გარკვეული ეტაპები გასავლელი იმისთვის რომ ეს ყველაფერი მოწესრიგდეს მაგრამ პირველ რიგში არის ალბათ დიაგნოზის დასმა საჭირო სუროგატ დედებთან რამდენად სუროგაციაზე მოთხოვნა რამდენად დიდია საქართველოში და რამდენად წარმატებულია იგი იცით რა არის სუროგაციაზეც არის მოთხოვნა საკმაოდ ვერ ვიტყოდი რომ ძალიან დიდი, მაგრამ არის მოთხოვნა, იმიტომ რომ არსებობენ ქალები, რომელსაც მათი ჯანმრთელობის გამო არ შეუძლიათ რომ მათთან შეუძლებელია ორსულობა. ამიტომ ესეთი ქალები არსებობენ, რომლებსაც აქვთ სურვილი რომ დაეხმარონ უშვილო წყვილებს. ყავდა ახლა გამახსენდა სწორედ ესეთი ისტორია იყო ახალგაზრდა ქალი საკმაოდ მძიმე დიაბეტით თირკმლის უკმარისობით და კიდე ბევრი სხვა დაავადებებით რომლებიც და ეს წყვილი მამაკაცაც ჰქონდა სხვათა შორის საკმაოდ ბევრი პრობლემები ჯანმრთელობის და ამ ქალისთვის არ იყო მიზანშეწონილი ბავშვის ორსულობა და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მიუხედავად მისი ახალგაზრდა ასაკისა რეპროდუქციული სისტემა საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში იყო და ეს სუროგატი დედა რომელიც ну რა ვიცი არაჩვეულებრივი ქალი აღმოჩნდა და ძალიან გულისხმიერი და ძალიან ისეთი სიტყვები მიემოეკიდა ამ ყველაფერს ერთი კვერცხუჯრედით დაიბადა არაჩვეულებრივი ბავშვი და რა ვიცი ძალიან დიდი ბედნიერება მიანიჭა ამ ოჯახს ინამდვილეში ამ ამბავმა საკმაოდ ძვირადღირებულია ყველა ეს სერვისი რასაც ქვია დამხმარე ტექნოლოგიით განაყოფიერება რაიმე სახელმწიფო შეღავათები თუ მოქმედებს ამ კუთხით და როგორ ფიქრობთ სახელმწიფოს ან კერძო სადაზღვო კომპანიების თუ კი დააფინანსებენ ამ მოხშადებენ თქვათ რამდენად გაიზრდება მოთხოვნა ამ სერვისზე ყველა ქვეყანა თითქმის მსოფლიოში ან თვითონ სახელმწიფო აფინანსებს, ან სადაზღვო კომპანიები. ჩვენს ქვეყანაში სადაზღვო კომპანიებს აქვთ ერთმანეთისთვის ფიცინის მომლაპარაკება აქვთ ასეთი, რომ უშვილობას არ დააფინანსებენ. მე არ ვიცი ეს რატომ არის და რა მიზანს ემსახურება, ჩემთვის ცოტა გაუგებარია, რატომ ხდება ასე. არც სახელმწიფოს მიერ არ ხდება სახელმწიფოს მიერაც არ ხდება რა თქმა უნდა ამის დაფინანსება და პრინციპში პაციენტები თვითონ ცდილობენ რომ გადაიხადოთ რაც შეეხება იმას რომ საქართველოში ეს მკურნალობა არის ძალიან ძვირი ნამდვილად არ არის ძვირი ჩვენ ვიყენებთ ყველაფერს ისეც ზუსტად რასაც იყენებენ თეას მსოფლიოში ყველა მასალა ხსნარები წამლები არის ზუსტად იგივე რასაც იყენებს თქვათ ამერიკის ყველაზე ძვირადღირებული კლინიკა ან ევროპული ყველაზე ძვირადღირებული კლინიკა ზუსტად ანალოგიური ჭურჭელი ხსნარები გამოიყენება ჩვენს კლინიკაში და პიპეტებით და ფასი ხდება ზუსტად ერთნაირად და ჩვენ თანხის იმასთან შედარებით 10-ჯერ და 15-ჯერ ნაკლები ასე რომ და რა თანხის გაღება უწევს აი სრული მომსახურების მიღებისათვის ჩვენს კლინიკაში გაჩნია შეიძლება იყოს 500 ლარი შეიძლება იყოს 3600 ლარი გაჩნია რა მკურნალობის თუმცა სუროგატი დედის შემთხვევაში მშობიარობა ფასი
ზიანია, რატომ არ ფიქრობთ რომ თქვათ როცა დედა სუროგატი, მერე რა რომ სუროგატი დედა ვთქვათ, თუ კი სახელმწიფო აფინანსებს? არა, სახელმწიფო მაგ არა, არა აქვს მნიშვნელობა სუროგატი დედა. მე მგონი ქალი ორსულად როდესაც არის, ის დგება ასევე ჩვეულებრივ. ანუ ამ შემთხვევაში ეს პრობლემა გადაჭრილია. კი, კი, მე მგონი რომ არ არის პრობლემა, არ არის. მე ესე ფიქრობ, მე მგონი. სასიამოვნოა ძალიან დიდი მაგასაზრისით მაინც. კარგი, ეს ნამდვილად დადებითი მომენტია, მაყურებელი გველოდება. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამო მშვიდობის, მაინტერესებს გენაცალი შეკითხვა მოსაათები. ჩემი შვილის პირველი ოფოგაზე ჩატვის უკან ქონდა, ნორმალურად ყველაფერი ჩაიარედა. ახლაც ჩატვის მერე დარჩება თუ არა, ოფოგაზ ორი თვის მიიქნება და ცივდება ეს ორი ოფოგა, ორთვეზე მისული მოცივდა. ხოდა ექიმთან გამოკვლევებზე იყო, არაფერი ყველაფერი ჩატარებული აქვს და ნორმალურად ქონდა ყველაფერი და რა ხდება ეს რატომ და ეშლებოდეს ასე ორი ფიტა მისელი ვერ ხდები. დიდი მადლობა. იცით რა არის, ქალბატონო, კი პასუხებთ, არსებობს გარკვეული მდგომარეობა ქალის, რომელიც ასაკთან ერთად შეიძლება გამომჟღავნდეს. ეს შეიძლება იყოს, მე ხა დაბეჭდებით ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა გამომწვევი მიზეზი, შეიძლება იყოს ესეთი მოშლის, მაგრამ ჩვენი კლინიკა არის სპეციალიზირებული სწორედ ასეთი ჩვეული აბორტთან, ჩვეული აბორტის მოვლა არის ჩვენი კლინიკის ხელწიფება. არსებობს გარკვეული კვლევები, ეს არის გენეტიკური კვლევებიც, რომელიც შეგვიძლია ჩვენ შემოგთავაზოთ, ბათუმშიც შეგიძლიათ მოგმართოთ ჩვენ და დაგეხმარებით. ყავს უამრავი ქალი, რომელთაც ჰქონდათ იგივე პრობლემა და დღეს ბედნიერი მშობლები არიან. ძალიან კარგი. გარდა ვთქვათ იმისა, რომ ვთქვათ სუროგაციის შემთხვევაში, დონორის შემთხვევაში და ასე შემდეგ ხდება გამოკვლევა, რამდენად ჯანმრთელია ორგანიზმი, რამდენად ჯანმრთელი იქნება ნაყოფი, რომელიც იქედან შემდგომ ჩაისახება. არის იურიდიული დოკუმენტები შედგენაც ხო, ვთქვათ იქ სანდოობა, აი რა სთავაზობთ, რამდენად უსაფრთხო არის ეს ამ სერვისის მიწოდება მომხმარებლისთვის? ისეთ არის დღესდღეობით რეგულირებელი კანონი არ არსებობს, თუმცა ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის სამინისტროში ვიყავი შეკრებილები და იქ გაგვაცნეს, რომ დაწყებულია მუშაობა, თუ უკვე შემუშავდა კანონ პროექტი, ჯერჯერობით არ ვიცით და იმედია, რომ ჩვენ მათთან ერთად ვიმუშავებთ და კანონ პროექტს რაღაც გარკვეულ სასიკეთო მდგომარეობამდე მივიყვანთ, მაგრამ ვიდრე არა გვაქვს არანაირი რეგულაციები, ჩვენ იმის გამო რომ გვაქვს გამოცდილება უცხოეთში მუშაობის, ადაპტირებული გვაქვს წამყვანი დასავლეთის წამყვანი ქვეყნების მიერ შემუშავებული ეს საკონტრაქტო სისტემა, სადაც არ არის დისკრიმინირებული არც ერთი მხარე, არც მშობლები, მომავალი და არც სუროგატი დედა. ჩვენ გვაქვს ძალიან მკაცრად გაწერილი სამუშაო სქემები, რაც მოიცავს, რაც გულისხმობს ამ სუროგატი დედების კვლევებს, როგორც ინფექციურს, ასევე ჰორმონალურ კვლევებს და სხვა კვლევებს, ასევე მშობლების კვლევებს. არ შეიძლება საფრთხე შეუქმნათ სუროგატის ჯანმრთელობას, ის უნდა იყოს ინფორმირებული პირველ რიგში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ და მას ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ წყვილი არ არის ინფიცირებული. და თუ კი არ ხდება ხელშეკრულება, რომ დაარღვიოს რომელიმე მხარემ, ამ შემთხვევაში ალბათ სუროგატმა დედამ, ამ შემთხვევაში გარანტიებს ვინ უქმნის წყვილს, ოჯახს, ვისაც უნდა შვილი, რომ ვთქვათ ერთ-ერთ ქვეყანაში ვერავინ არ უქმნის, რაც არ უნდა კანონი დავწეროთ, რაც არ უნდა კონტრაქტი შედგეს. ამ შემთხვევაში პრინციპში მაინც ბოლომდე დაცული არ არის არც ერთი ხარ. შეიძლება გაზარდოს შვილი მუცლად და წავიდეს მაგალითად 5 თვიანი ფეხმძიმობის შემდეგ და ამ შემთხვევაში პასუხს ვინ მოთხოვს? სად უნდა წავიდეს? არ ყოფილა ეგეთი რაღაცა, ჯერჯერობით მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში. ჩვენ გადაცემის დრო იწურება და მე მინდა კითხოთ, რა არის თორე შემთხვევები, როდესაც წყვილს ეუბნებით უარს, ხელო ვთქვათ დამხმარე ტექნოლოგიებით, ვთქვათ შვილის ყოლაზე, რომ აი არც ერთ მეთოდ სტანდარტს არ ექვემდებარება ესეთ შემთხვევები თუ არ და რა შემთხვევებზე როდის ხდება ეს? იცით რა არის, თუ ქალი არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გვეუბნება იმას, რომ მისთვის ორსულობა არის სახიფათო. ეს ერთი, როდესაც მას ჩვენ დაწყვეთ უარს.
თუ ის რა თქმა უნდა სუროგაციაზე ვარს ამბობს, თუ მისი ჰორმონალური სტატუსი არის ისეთი, რომ ის ჩვენ თითქმის დარწმუნებული ვართ, რომ მისი კვერცხუჯრედებიდან ჩვენ ვერანაირ გამოსავალს ვერ ნახავთ, ანუ ვერ მივიღებთ კვერცხუჯრედს, ან თუ მივიღებთ, ის იქნება უხარისხო და ურსულობას ვერ მივაღწევთ. და იგი უარს ამბობს დონორის კვერცხუჯრედის გამოყენებაზე. და იგივე შემთხვევაში, როდესაც მამაკაცს აქვს სპერმატოზოიდები და ის ამბობს უარს. და თუ კი პირველი მცდელობა წარუმატებელი იქნება, ამ თუ არის აი იმის უწევთ თუ არა რეკომენდაციას მეორედ გაიაროს იგივე გზა, იგივე ეტაპი და ამ შემთხვევაში შედეგს რამდენად უნდა ელოდეს ქალი დედა. იცით, თუ არსებობს ისეთი სიტუაცია, როდესაც ქალს ოწყვილ სხვა შანსი არ აქვს, ერთადერთი მკურნალობის მეთოდი მისთვის არის ინვიტრო განაყოფიერება, რა თქმა უნდა ჩვენ ურჩევთ, რომ გაიმეოროს, ვიდრე არ მიაღწევს წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ელიკარ, ვიყავ ჩვენ გადაცემის სტუმარი. მე იმედი მაქვს სახელმწიფო პროექტირებს, რომ ამ მიმართულებითაც თქვათ სერვისი გახდეს ადამიანებისთვის უფრო ხელმისაწვდომი და ყველა ოჯახს ყავდეს ჩვენ დემოგრაფიული მდგომარეობის გათვალისწინებით, რაც შეიძლება მეტი შვილი. სამწუხაროდ მედიცინის საათისთვის განკუთვნილი ერთი საათი გავიდა უშვილობასა და ხელოვნური განაყოფიერების შესაძლებლობებზე. ტეპრო არტი ბათუმის დამფუძნებელი ემბროლოგი ლიკა ჭყონია გესაუბრად გადაცემის სტუდიიდან სტუმართან ერთად. მე თამარ კიკნაძე მუშაობდი, გმადლობთ ყურადღებისთვის. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი.